საკუთარ ეთერში საკუთარ მომსახურების პაკეტში საკუთარ მომსახურების პაკეტში თავდაპირველად ტელეკომპანია მეცხრე არხით ჩართო, შემდეგ კი საკუთარი ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე მომსახურების, ანუ მომხმარებლების გაზრდა გადაწყვიტა და შეღავათიან პირობებში თავაზობდა როგორც ეგრეთ წოდებულ რესივერებს, ასევე სატელიტურ ანტენებს მოსახლეობას და სწორედ მის დადგმას ახორციელებდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. შემდეგ უკვე სწორედ ეს გადაწყვეტილება კონტროლის პალატამ, კერძოდ კი მოგელაძის სამსახურმა გონივრული ეჭვის საფუძველზე გადაწყვიტა და ჩათვალა, რომ კომპანიას ბიზნეს ინტერესებისთვის, ბიზნეს მიზნებისთვის არამომგებიანი გათვლა ჰქონდა და ეს იყო ბიზნესისთვის წამგებიანი, ასევე გონივრული ეჭვის საფუძველზევე ჩათვალა მოგელაძის სამსახურმა, რომ ეს კომპანიები როგორც გლობალ ტივი, ასევე ელიტა ბურჯი იყო ბიძინა ივანიშვილის საკუთრება და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ამ კომპანიებს საარჩევნო ინტერესებისთვის იყენებდა. შემდეგ უკვე კონტროლის პალატა მიმართა პროკურატურას, პროკურატურამ კი თავის მხრივ სასამართლოს სამართლებრივი რეაგირებისთვის და სასამართლომ ბიძინა ივანიშვილს 158 მილიონი ლარის გადახდა და აკისრა ჯარიმის სახით. შემდეგ ეს გადაწყვეტილება გაასაჩივრა, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა და სააპელაციო სასამართლომ უკვე ეს თანხა გაანახევრა და დაახლოებით 75 მილიონი ლარის გადახდა და ეკისრა ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილმა ამ თანხის გადახდასთან დაკავშირებით უარი განაცხადა, რადგან მას სამართლებრივად არანაირი შეხება არც კომპანია გლობალ ტივისთან და არც ელიტა ბურჯთან არ ჰქონია. რაც შეეხება ამ სასამართლო პროცესების პერიოდში, სრულიად მოულოდნელად და ყოველგვარი არგუმენტების გარეშე აეროპორტში დააკავეს ალექსანდრ რონჟესი, რომელიც გლობალ ტივის ამერიკელი მფლობელია და იგი რამდენიმე საათიანი პატიმრობის შემდეგ ამერიკის საელჩოს ჩარევით გაანთავისუფლეს. ეს იყო წინა ისტორია, რომელიც წინ უძღოდა, ასე ვთქვათ, დღევანდელ ამბებს.